მოდის ღორის წელი. ჩვენ კი თაბაშირისგან დაგემზადებთ ნაძვის ხეზე საკიდ სათამაშოს. ამისთვის კი დაგჭირდება ცოტაოდენი თაბაშირი, წყალი, ფუნჯები, დუაშები, რათა გოჩნდეს ამ სასურველ შეფერილობა, ლაკი, დაგჭირდება ხელოვნური თიხა. ჩამოასხავთ ფირებს, ამას კი დასჭირდება 1 საათი. თაბაშირს ჩავყრეთ წყალში, რადგან მივიღოთ ბლანტი მასა. გაჭი დასრულდა, გავაკეთეთ უკვე და ახლა დავკიდებთ ნაძვის ხეზე.